ადამიანებს სჭირდება შენი რეალური გამოცდილება და მისი გაზიარება, ხოლო წიგნი უნდა იყოს საყრდენი და სხვათა შორის ეხლა ვისარგებლებ ამ მომენტით და მადლობას გადაუხდი ჩემს პირად მენტორს ელენეს, რომელსაც აქვს არხი Reverse Monday და მისი მენტორინგით, მისი ესე ვთქვათ, სწორი რეკომენდაციებით მე, რავი, 10 კვირაში დაახლოებით გავიზარდე ისე, რომ ეს ცვლილება არის ძალიან თვალსაჩინო და ძალიან კარგად დასანახი. და აქვე იმასაც გეტყვით, რომ ყველას გვჭირდება ჩვენ მასწავლებელი, მეც მყავს მასწავლებელი და თქვენც მოძებნეთ თქვენი ადამიანი, ვინც წაგიყვანთ სწორი მიმართულებით, მოგცემთ სწორ ინსტრუქციებს და სწრაფად გაგიყვანთ შედეგზე, როგორც მე მყავს ჩემი პირადი მასწავლებელი, მეც შეიძლება ვიყო ვიღაცისთვის მასწავლებელი, ან მოძებნოთ, რა ვიცი, ვინც თქვენს გულთან უფრო ახლოს მოდის და იმათთან დაიწყეთ მუშაობა, რომ სწრაფად გახვიდეთ შედეგზე, იმიტომ რომ დრო არის ყველაზე ძვირფასი. მარტო მუშაობით ბევრი დრო იკარგება და როდესაც გყავს მხარდამჭერი, სწრაფად გადიხარ შედეგზე და ჩემ შემთხვევაში ასე იყო და ბევრი ადამიანი შემიძლია მაგალითად მოვიყვანო, ვინც მენტორის დახმარებით ძალიან სწრაფად გავიდა სწორ შედეგებამდე. აქვე გეტყვით იმასაც, რომ მე მაქვს პირადი მენტორინგის პროგრამა, რომელიც კვირდებათ ცხოვრების სამი მნიშვნელოვანი სფეროს მოწესრიგებას. ეს სამი სფერო არის ჯანმრთელობა, ფინანსური კეთილდღეობა და სიყვარული. მე მაქვს უდიდესი გამოცდილება ამ სამივე მიმართულებით და შემიძლია შენი ნებისმიერი ქეისი დაგიგეგმო, მოგიწესრიგო ისე, რომ ძალიან სწრაფად გახვიდე იმ შედეგზე, რომელზეც გინდა რომ გახვიდე. მინიმუმ სამი თვე მენტორინგით თქვენ, რავი, არაჩვეულებრივ შედეგებს მიიღებთ და თუ გსურთ, რომ ჩემი დახმარებით მიაღწიოთ ცხოვრებაში ძალიან ბევრ წარმატებას, გქონდეთ ბევრი ფული, კარგი ურთიერთობები და მხნეობა, აუცილებლად მომწერეთ ჩემს პირად Instagram-ზე ან Facebook გვერდზე. შეიძლება მოგეჩვენოთ, რომ ცოტა ხმამაღალია ჩემი სიტყვები და რაღაცა დიდ შედეგებს გპირდებით, მაგრამ რასაც გპირდებით, იმის 100%-იან გარანტიას გაძლევთ. ზუსტად ვიცი, რა ნაბიჯები უნდა გადადგას ადამიანმა იმისთვის, რომ ჰქონდეს ბედნიერი ცხოვრება. ასე რომ ველოდები თქვენ შეტყობინებებს. ახლა კი მოდი გადავიდეთ სავარჯიშოზე.